never slow up. No, I don't take shit. I got no love for the fakeness. If you wanna play tough and wanna hate this, I'll always show up. მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მაყურებელო და მსმენელო, დღეს ისევ აგრძელებთ მოგზაურობას ძველ თბილისში და ისევ ჩვენი ამქარი. აი საინტერესო როგორი ერთობა ჰქონდა ამქარს იმ შემთხვევაში, როდესაც ხდებოდა უსამართლობა, მაგალითად, როდესაც სახელმწიფო უკვე იღებს ისეთ არა სასურველ და არა მათთვის მისაღებ გადაწყვეტილებებს. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ძირითადი პრობლემა ეს იყო, როდესაც შემოდის უკვე ეს გადასახადების უკვე სისტემა, ადრე სხვანაირად იყო საერთოდ ესეთი კაბალური არ იყო მე როგორც ხდება, როგორც ჩანს ხო, მაგრამ აი 1865 წელს ესე იგი ახალი გადასახადები შემოუღიათ და ამ ახალი სამოქალაქო ცხოვრების პირველ სტუმარს აი ხედავთ ეს ახალი შემოსულია მაშინ, როდესაც სისტემაში ჯდება უკვე ეს უკვე ხო, ეს ვთქვათ უკვე თბილისიც უკვე მოქცევა რო უნდათ აქ არა, ნუ შემოდის ხო ეს რუსეთის იმპერიის ასე ვთქვათ მთლიანად ეს ევროპული ცივილიზაცია და ეს გადასახადო სისტემა, რომელიც ალბათ ეს უფრო ანგლო-საქსური მოვლენა არის, ხო და მაინც ყველაფერი დგას საზღვაო კანონზე, ხო? ეს ძალიან საინტერესო თემა, თუ ინტერესი გექნებათ, საზღვაო კანონზეა დამოკიდებული ყველაფერი. აი დღესაც ხდება აბსოლუტურად ნებისმიერი კონსტიტუციები თუ არა კონსტიტუციის მქონე ქვეყნების ყველაფერი გვემდებარება აი ამ კანონს. მოკლედ აი ეს იწყება უკვე ეს ექსპანსია, ხო? აი ამ ახალი სამოქალაქო ცხოვრების პირველ სტუმარს, აი დააკვირდით, უკვე ნათქვამია მთელი ფაბულა რა არის სისტემა. აი როგორ იწყება. რა თქმა უნდა თბილისის სამქარმა აჯანყებით უპასუხა. 10,000-ზე მეტი ხალხი შეიარაღდა ქვებით და ყველა მოამბიამბოხეს ჩოხის კალტები რიყის სიპი ქვებით ჰქონდათ სავსე. და გამოვიდა ქუჩაში. ეს საინტერესოა, რომ ქვებით იარაღდებიან და აქ არ არის ლაპარაკი აი თოფზე და ნუ რა ვიცი ზარბაზანზე და ეგეთ რაღაცაზე. ალბათ ამასაც მნიშვნელობა აქვს, ხო? ამ პროტესტის ამ ფორმას. ქალაქში დაიკეტა დუქნები, მედროშკეებმა დაუტევეს ბირჟა და ასე ყველაფერი გაჩერდა. მოკლედ არაფერი აღარ მოქმედებდა. სადაც მთავრობის საწინააღმდეგო მიტინგი გაიმართა, ესე იგი ეს იმართებოდა ხოჯივანში ბებუთიან სასაფლაოზე. ვერ გეტყვით სად არის ბებუთიან სასაფლაო. სად იყო შეიძლება აღარც არსებობს, თუ ვინმეს გაქვთ ინფორმაცია, იქნებ დააკომენტაროთ სად და როგორ არის. ამქრებს ყავდათ თავიანთი მეთაურები, რომელიც ეს ლიდერები ყოლიათ, რა თქმა უნდა, ხალხს აკეზებდნენ და აჯანყებისკენ მოუწოდებდნენ. აი ერთი ამ მეთაურთაგანი სამიტინგო სიტყვა, რომელიც აი პროფესორ მელიქიშვილის მოგონებაში გვხდება. ერთჩემს ამხანაგთან ერთად მოახერხე გასვლა ხოჯივანკის სასაფლაოს გორაკზე. მაგონდება ერთი ახალგაზრდა მოქალაქე ხელოსნის სიტყვა, რომელიც ამბობდა, რომ ჩვენ არ უნდა დავთანხმდეთ ამ დიდ გადასახადების მოთხოვნილებაზეო. აი როგორც ჩვენ ვდგევართ აქ სასაფლაოზე და უგზავნით საყვედურებს ჩვენს მამაპაპად, რომ ისინი დასთანხმდნენ რუსის ჯარის აქ შემოყვანას და ამგვარად ჩვენს დაჭაგვრას ხელი შეუწყეს, ისე ჩვენი შვილებიც საყვედურს გვეტყვიან ჩვენ ამავე სასაფლაოზე, თუ ჩვენ დავთანხმდებით მთავრობის მოთხოვნილებებზეო. გესმით, სად მიდიან და რატომ მიდიან სასაფლაოზე? მის წინაპირის შესდომაზეთ პასუხს თხოვენ იქ. უკვე საიქიოს. არა აქვს მნიშვნელობა ვინ შემოვა, იგივეს გააკეთებდნენ, როცა ირანი შემოდიოდა, რა ვიცი, ოსმალეთი, ვინ შემოვა და ვის არა უნდა აქ შემოვარდნა. არა აქვს იმპერიები ყოველთვის, რა ვქნა, მცირე ქვეყნებს ჩვენნაირი თბილისელების ყოველთვის აი ესე უნდათ რომ რაღაცნაირად მოგვიგდონ ხელში, მაგრამ არავის არ გამოუვიდა და არც გამოუვათ. მაგას პირდები არა აქვს მნიშვნელობა. ჩვენ არ აქვს ნათესავები სამწუხაროდ და კომპას კიდე 4 მხარეა. უნდა ჩვენი ყოფადობა შევინარჩუნოთ რა. აი ეს უნდა აღდგეს რა. აი ეს ერთობა თუ კიდე რამის საშუალება არსებობს და შანსი დაწუნებული ვარ რომ არის. მთავრობა შეედრეკა სხვათა შორის. ეშინოდა ქალაქელებს სოფლელები არ გამოესაჩლონ, იმიტომ სოფელი უფრო ის არის ძლიერია. წარმოიდგინეთ ეხლა იყო, ესე იგი იქიდან მოდის ყველაფერი, ხო და ეხლა ისინი რომ შემოვარდნილი იყვნენ, რა მოხდებოდა, ხო წარმოგიდგენიათ. მეხსეულად ყარაბუღაღიდან გამოიწვიეს რამდენიმე ბატალიონი, ესე იგი 9-მიდან ყაზახები, მუხრავანიდან მოიტანეს ზარბაზნები და აულაბრის ორივე ხიდზე, თათრის მოედანზე პოლიციის შენობასთან, კუკიის ხიდთან და ჩუღურეთის სიახლოვეს ჯარები ჩააყენეს.